კომერციული ავტომობილების მწარმოებელმა გერმანულმა კომპანია MAN Truck & Bus-მა სატვირთოების სამოდელო რიგი სრულიად განაახლა. ახალი TG3 თაობა მოიცავს ყველა სეგმენტს: მცირე სადისტრიბუციო სატვირთოებით დაწყებული მძიმე საექსპლუატაციო პირობებზე გათვლილ სატვირთო სამშენებლო მანქანებამდე. დღეს წარმოგიდგენთ TG3 თაობის ერთ-ერთ ყველაზე გაყიდვად მოდელს TGS, რომელსაც აქვს თვითმძრალი ზარა და ძირითადად განკუთვნილია სამშენებლო და კარიერული სამუშაოებისთვის. ახალი თაობის მოდელებზე, მათ შორის TGS-ზე მუშაობისას MAN-ის ინჟინრებმა მძღოლების ყველა შენიშვნა გაითვალისწინეს. კაბინაში ასვლისთანავე იგრძნობა მძღოლის კომფორტზე ორიენტირებული ძირეული ცვლილებები. კარის ბლელად გახსნის ფუნქცია და მასში დამატებული ღარი, რომელიც ატარებს წყალს და ტოვებს სახელურ სუფთას. ასევე მაღალი მოჭიდების საფეხური, რბილი ღილაკები, რომლებიც მძღოლის გარშემო იყრის თავს, განახლებული მონასებრთა დაფა, ასევე გაზრდილია საჭის რეგულირების დიაპაზონი, რათა მძღოლმა იდეალურად მოირგოს საჭე. დადაბლებულია და დავიწროვებულია საქარე მინა, მზის შემოჭრამ ხელი რომ არ შეუშალოს მძღოლს მართვაში. გარდა ამისა, MAN-მა წინა საქარე მინის საწმენდის სითხის ავზი გარეთ გამოიტანა, რითიც მძღოლს სითხის ჩასხმის პროცესი გაუმარტივა. მეტი უსაფრთხოებისა და პრაქტიკულობისთვის MAN TGS მოდელში გაზრდილია სარკეში ხედვის არეალი. ასევე გაზრდილია საჰაერო ტუნელი, რომლის დახმარებითაც ძრავი გრძილდება. შედეგად მოძრაობისას ძრავს უფრო დიდი რაოდენობის ჰაერის ნაკადი მიეწოდება. კაბინაში, რომელსაც აქვს გაუმჯობესებული დაკიდების სისტემა, მძღოლი განსაკუთრებით ცუდ რელიეფზე მგზავრობისას შეამჩნევს კომფორტის სრულიად ახალ დონეს, ნაკლებ ტყევას და მეტ სტაბილიზაციას. რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია წინა სერიის მოდელებთან შედარებით, ახალი თაობის სატვირთოებში საწვავის ხარჯი 8%-ითაა შემცირებული გაუმჯობესებული აეროდინამიკის ხარჯზე, სერვისის ხარჯები კი 3%-ით შემცირდა. MAN-ის ავტორიზებულ სერვის ცენტრებში ორიგინალი ნაწილების დიდი მარაგებია, რაც მომხმარებლისთვის ნიშნავს ნაკლებ დროს სერვის ცენტრში. MAN-ის ახალი TG3 სერიის მოდელები გახდა კიდევ უფრო ეფექტიანი, კომფორტული, უსაფრთხო და საიმედო.